მოკეთ ბერძნების გადამწყვეტი გამარჯვების შემდეგ 480-479 წლებში სპარტა უკვე აღარ იყო დაინტერესებული შორეული ლაშქრობებით, ანუ იმ შემტევი პოლიტიკის მოწინააღმდეგე გახდა, რასაც ათენი უჭერდა მხარს. გარდა ამისა, მისთვის მეზამენც მისაღები არ იყო ათენის დომინანტური როლი ამ საერთოდ ბერძნულ კავშირში. გარდა ამისა, ისიც ბევრ კითხვებს და დისკომფორტს უქმნი და ის მომენტიც, რომ ამ კავშირში, ზოგადად ამ სამხედრო კამპანიაში, უფრო და უფრო მეტ, ასე თქვა, როლს სამხედრო ფლოტი იკავებდა. რადგან მოგეხსენებათ, სპარტა ძირითადად თავისი ქვეითებით და სახმელეთო ლაშქრით და მეომრებით იყო ცნობილი. გარდა ამისა, მუდმივი სოციალური სირთულეები და საფრთხეები თვითონ სპარტას საზოგადოების შიგნით, კონკრეტულად ილოტების მხრიდან, ფლოტის არარსებობა, მიწათმოქმედებისკენ უფრო ორიენტირება, ვიდრე თქვა სავაჭრო ურთიერთობებისკენ, განსაზღვრავდა სპარტის ასე თქვათ ამ ტიპის ასე თქვათ საგარეო პოლიტიკას. ათენი საპირისპიროდ ამ ყველაფრისა პირიქით ენერგიული მომხრე იყო აქტიური დაპყრობითი პოლიტიკის. გარდა ამისა, ამას ხელს უწყობდა ისიც, რომ უფრო მეტ როლს იკავებდა, უფრო მეტ ფუნქციას, მეტი ფუნქცია ენიჭებოდა უკვე დემოკრატიულ ძალებს, რომელიც, რა თქმა უნდა, შედგებოდა ძირითადად სავაჭრო სახელოსნო, ასე თქვათ, წრეებიდან გამოსული ადამიანებისგან. ამ გარდა ამისა, ძლიერი და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მაშინდელი დროისთვის თანამედროვე ფლოტი ხელს უწყობდა ამ ყველაფრის განხორციელებას. გარკვეული წინადადება დაიწყო სპარტასა და ათენს შორის იმასთან დაკავშირებით, თუ რა პოლიტიკა წარმოებინათ გათავისუფლებული ბერძნული პოლისების მიმართ. სპარტა კაცრე პოლიტიკის მომხრე იყო და სპარტას უნდოდა რომ მთლიანად გაესახლებინათ ამ ქალაქებიდან მოსახლეობა, მაშინ როცა ათენი უფრო რბილ პოლიტიკის მომხრე იყო და ცდილობდა და აყენებდა წინადადებას, რომ ეს ბერძნული ქალაქებიც იმ კავშირში შესულიყვნენ, რომელიც სათავეშიც ათენი იდგა. საბოლოო ჯამში სპარტა, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, შეასუსტა თავისი მონაწილეობა ამ კავშირში და ფაქტიურად გავიდა ამ საერთო ბერძნული კავშირიდან 481 წელს. უბრალოდ რომელიც შეიქმნა 481 წელს. ათენი და მისი მოკავშირე ბერძნულ ქალაქები, რომლებიც ასე თქვა დაინტერესებული იყვნენ სამხედრო მოქმედებების გაგრძელებით ეგეოსის ზღვის არეალში, აგზავნიან თავიანთ წარმომადგენლებს კუნძულ დელოსე, სადაც იდება ახალი ხელშეკრულება, რომელიც უკვე ცნობილია დელოსის სამხედრო კავშირით, ანუ სიმახიით. დელოსის სიმახია უფრო მყარი გაერთიანება გახდა, არამარტო იმიტომ, რომ ყველა მისი მონაწილე იზიარებდა მთავარ, ასე თქვათ, მიზნებს საგარეო პოლიტიკის, არამედ ისინი დაინტერესებული იყვნენ
ვთქვათ, ეკონომიკური განვითარებითა და გარდა ამისა მათ ჰქონდათ ერთნაირი, ვთქვათ, დემოკრატიული წყობა. დელოსის კავშირის სიმყარე ახსენებს აიხსნება იმითაც, რომ ის იყო საკმაოდ კარგად მოფიქრებული ორგანიზაცია, სტრუქტურა. მოკავშირეებს ჰქონდათ საერთო სალარო, საერთო სამხედრო ძალები, სახმელეთო და საზღვაო სახმელეთო ჯარები და საზღვაო ფლოტი. ძირითად საქმეებს ამ კავშირის აგვარებდა საბჭო, რომელიც მონაწილეთა წარმომადგენლებისგან შედგებოდა, მაგრამ უკვე მისი ამ დელოსის სიმახის წარმოშობიდანვე უკვე გამოიკვეთა ათენის დომინანტური როლი და ამიტომაც დელოსის სიმახიას, როგორც წესი, მიიჩნევენ პირველ ათენის პირველ საზღვაო კავშირად. სპარტა, რა თქმა უნდა, თვალსადენებდა ამ პროცესებს და ამიტომაც სპარტასა და ათენს შორის ურთიერთობა სულ უფრო და უფრო იძაბებოდა. 471 წელს ძველისათ აღრიცხვეს თემისტოკლე ოსტრაკიზმს და ექვემდებარა და განდევნილი იქნა. სხვათა შორის ის მან თავისი თავშესაფარი პოვა ქსერქსესთან, რომელიც წინამდებ ის ასე წარმატებით იბრძოდა. ათენში კი გაძლიერდა კიმონისა და კიმონის მილტიადეს შვილის პოლიტიკური გავლენა. 60-იან წლებში, მეხუთე საუკუნის, ათენელებმა კიმონის ხელმძღვანელობით დაიკავეს ეგეოსის ზღვის თელილეგი კუნძულები, მაგალითად კუნძულის კიროსი, და ყარად დამკვიდრდნენ თრაკიის სანაპიროზე. იონიისა და კარის ბევრი ქალაქი შევიდა დელოსის სიმახიაში. ამგვარად ეგეოსის ზღვის აუზი გაწმენდილ იქნა სპარსელების გარნიზონისაგან და ასე ვთქვათ, აილაგმა მეკობრეთა პარპაში, რის შედეგადაც შედარებით სტაბილური ვითარება შეიქმნა ვაჭრობისთვის და სხვა ოსმობისთვის. ქსერქსე, რომელიც უკვე ასაკში მოხუცი იყო, კვლავ შეეცადა გარკვეული წინადადების გაწევას, ის შეეცადა ათენების ექსპანსიის ალაგმას. პამფილიაში ევრიმედონტის, ასე ვთქვათ, მდინარე ევრიმედონტთან ახლოს შეგროვდა უზარმაზარი სპარსული არმია, ფლოტი უფრო სწორად, და ასევე სამხედრო სახმელეთო ჯარები, რომელიც რამდენიმე ათას ადამიანს მოიცავდა. თუმცა აქაც კიმონმა დაამარცხა სპარსელები კნიდასთან ახლოს. გარდა ამისა, ამ კრინდასთან გარდა ათენელებმა ასევე სხვა მხრიდანაც შეუტიეს სპარსელებს და მისი ფლოტიც, ასე ვთქვათ, და მათი ფლოტიც, ასე ვთქვათ, გაანადგურეს. საინტერესოა, რომ კიმონმა ამ შემთხვევაში, ამ სამხედრო კამპანიის თვალსაზრისით, სამმაგი დარტყმა მიაყენა, ასე ვთქვათ, სამეტაპიანი დარტყმა მიაყენა და დამარცხება აგემა სპარსელებს. ეს, როგორც გითხარით, ევრიმედონთან ახლოს მოხდა 479-468 წლებში. თარიღი საბოლოოდ სუსტად არ არის გარკვეული. და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მიანიშნებდა იმას, რომ ბერძნელთა სამხედრო აზროვნება გაცილებით მაღლა იდგა ვიდრე სპარსელების. ამის მერე, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო იზრდება
Spartasa da Aten shoris da pirispireba 60-ian tslebshi es da dazabuloba upro izrdeba am or berzmos sakhentsepo shoris tumtsa 479 tsels Spartashi tsliere mitzura khteba ramats gargoulzilat ასე თქვა სპარტნი ათენთან დაპირისპირების საკითხი უკან გადაწია, რადგან მას უკვე ილოტები ადგილობრივი მოსახლეობა დაუპირისპირდა. მან დახმარებისთვისაც კი მიმართა ათენს, ათენის ასე თქვა შეეცადა დახმარება და თუმცა ბოლო მომენტში სპარტამ ეს დახმარება უარყო. რამაც კიდევ უფრო დაძაბა შემდეგ სპარტასა და ათენს შორის ურთიერთობა. Radegan atenele bie amici ceva răzcut pe lebii darcine. Sacme o cu e s-a bălut mi vida sam cadru da peris pere bande o tăsor mos da cuit med cels cel cel ta pe cuit Spartanel ta tertmete tasian ma jarma ta marți heba agema pe o tia și profesorat atenele დამარცხება აგემა ათენთა კავშირის ჯარს ტანაგრასთან, მაგრამ ამავე წელს ანმეორობით ბრძოლას შეიძლება ითქვას, რომელიც ენოფიტასთან მოხდა. ათენელებმა გაანადგურეს სპარტის მოკავშირეები, ბეოტიელები და აღადგინეს საკუთარი გავლენა შუა საბერძნეთში. Ათენელები, რომლებიც უფრო და უფრო წარმატებულები ხდებიან ამ დროს და სრდიან თავიანთ გავლენას მათ აიწულეს მათი ასე ვთქვათ დიდი ხნის მოწინააღმდეგე ეგინას ვთქვათ კაპიტულაცია გამოეცხადებინა. ამის შემდეგ ათენელები იკავებენ ტრეზენას და უკვე ათენის ფლოტი ამის შემდეგ უპრობლემოდ კურსირებდა პელოპონესის გარშემო.